ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციისა და ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის პარტნიორობით, ასევე USAID-ის პროგრამა დამსაქმებლები პროფესიული განათლების მხარდაჭერით, შეიქმნა პროექტი, რომელიც გულისხმობდა სამი სასერტიფიკატო კურსის შექმნას და განხორციელებას სამშენებლო სფეროსთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, 2 წლის განმავლობაში ვახორციელებდით, გეგმავდით და ვაუმჯობესებდით კურსებს და რაც მთავარია, ჩავატარეთ სამი ნაკადისთვის. სამი მნიშვნელოვანი მიმართულებით, როგორიც არის მშენებლობის მენეჯმენტი, სამუშაოთა წარმოება და გარემოსდაცვითი სისტემების მენეჯმენტი. პროექტში ასევე ჩართული იყო ესპანური ბიზნეს ორგანიზაციების კონფედერაცია, რომელიც ჩაერთო კურსების კურიკულუმის მომზადებაში და ამგვარად კიდევ უფრო კონკურენტუნარიანი გახადა ჩვენი პროგრამები. დავამთავრე გაუს მშენებლობის მენეჯმენტი წარმატებით. ამ კურსმა მომცა ძალიან დიდი თეორიული განათლება ამ მიმართულებაში, რომელიც ჩემთვის და ჩემი პროფესიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ამ კურსის პერიოდში სამსახურეობრივად უკვე გამოვიყენე მიღებული სქილები და ჩავერთე პორტფოლიო მენეჯმენტის მიმართულებით კარიერულად, რაც ჩემთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. გაუს მშენებლობის მენეჯმენტი გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ჩვენი პრაქტიკული ცოდნა თეორიულად გავაღრმავოთ, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ამ სექტორში დასაქმებული ადამიანებისთვის. მივიღე ძალიან ბევრი და კარგი გამოცდილებები ბატონი მახაზისგან და ასევე შრომის უსაფრთხოების ტრენინგებისგან ქალბატონი ირმასგან, რითაც ვუხდი ძალიან დიდ მადლობას.